მე მამაჩემთან ერთად დავდიოდი ხოლმე. მე მამაჩემი წავდი, ახლა შენ დადიხარ ჩემთან და მერე მე წავ, მერე ჩემი ერთი ფილმია, მოიცა რა ქვია? ბავშვი რო ინვალიდია. რა ქვია? აა, ორმაგი სახე. ხო. ხო, ბავშვს იმას უწევს მამა და აი. გაგვიმარჯვოს, ორივეს გაგვიმარჯვოს და ყველა მამაშვილს გაუმარჯოს. თუ შვილები ხართ, თქვენ დედას არ მამებს თუ მამები ხართ, თავშენო. დედას არ ასერჩი. ვა, ხედავ შენ რა ბიჭო, შენ რა გინდა თო დედას ცალკე ვიტყვით. ე შენ დადის ხეში ჩვენთან ერთად? ხო და დაანებე რა თავი. ვინა ყოფილა ეს ანუ. დედები მერე ვთქვათ რა. კაი. ჩვენ მამაშვილობას გაუმარჯოს და ყველას მამაშვილობას გაუმარჯოს ღირსეულს და ლამაზ და კარგს გამიგე? ცხოვრებაში მაგაზე კარს არაფერს არ გააკეთებთ, რომ მამასთან ერთად იაროთ და მამა კიდე შვილებთან ერთად რო იაროთ. მაშინ მე სხვა ღირსეულს ვიტყვი. შენ მერე ვთქვათ, ვაი, გაშელი ხარ, დასტარტდი. დავიჭირე. ოპა. აი ესეთი უნდა იყოს. ანუ ხორცი და თან ცოტა პატარა ქონი. მომიდე. არის წვნიანი. აა, ხელს რაც არ წვს. მომიდე მე ხო? დავიჭრი. მაიცა მოვრჩეთ გადაღება და იმაში რო იყო ალუმინის ბურთებში. ოთხ ლიანს და დავჯდა და წვენი არ ამოშლა, არ გამოშლა ხორცი და არის ნაზი და გემრიელი.